მოგესალმებით. მართლა მინდოდა რომ კიდევ კონკრეტული პრობლემებით დაგვეწყო, მაგრამ რაღაც ჩემ წინა გამომსვლელთან მიმართებაში არ შემიძლია არ ვთქვა რომ მეგობრებო, ჩემი აზრით ძალიან ძიმე მდგომარეობაა ქვეყანაში. ცინიზმის, დაცინვების, რაღაცა სარკაზმის დრო მე მგონი არ აქვს. პარლამენტი არ არის სარკასტრული დაპირისპირების ადგილი. საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც დღეს გვიყურებენ ჩვენგან, შველას ელოდებიან. და არა იმას, რა სიტყვის ბიძინა მიშაზე, მიშა გახარიაზე, გახარია კიდე ვიღაცაზე. ქართული პოლიტიკა იქცა ელიტისტური თემების განხილვის საგნად და არსად არ ჩანს ადამიანი. დღეს უამრავ შეერ ადამიანს საქართველოში აინტერესებს, როდის დაპურდება და როდის იქნება ის საკანონმდებლო აქტები, რომლებიც ეკონომიკას განავითარებს. დღეს უამრავ უმუშევარ ადამიანს საქართველოში აინტერესებს, როდის ექნება სამუშაო ადგილი. დღეს საქართველოდან გაქცეულ ემიგრანტებს აინტერესებს, როდის დაბრუნდებიან საკუთარ სამშობლოში. დღეს საქართველოს მოსახლეობას აინტერესებს, როდის ვიქნებით ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრები. დღეს საქართველოს მოსახლეობას უმრავლესობისგანაც და ოპოზიციისგანაც აინტერესებს, როდის დადგება დრო, რომ ქართული პოლიტიკის ამოსავალი წერტილი იქნება საქართველოს მოქალაქე, ადამიანი, რომელიც არის უმძიმეს ვითარებაში, და არა პოლიტიკური კინკლაობა, პოლიტიკური ანგარიშსტორება და პოლიტიკური დაპირისპირება. მეგობრებო, შარლ მიშელის დოკუმენტის, ასე ვთქვათ, დახურდავება პარლამენტში შესვლა არ შესვლაში არის იაფასიანი მცდელობა საქართველოს სტრატეგიული გზა განვითარების ისევ დავაბრუნოთ პოლიტიკურ კინკლაობაში. დელეგაცია დელეგაციაზე ჩამოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დელეგაცია დელეგაციაზე ჩამოდის ევროკავშირიდან, იმიტომ რომ ისინი ხედავენ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტის ხელმოწერის შემდეგ საქართველოს გაუჩნდა კიდევ უფრო მეტი პერსპექტივა ევროატლანტიკური ინტეგრაციის. და ამ დროს, როდესაც მესმის ზგავსი ცინიკური გამოსვლები პარლამენტში, არ შეიძლება არ შეგახსენოთ, რომ აქ პარლამენტში ხედან ხალხის შეულები, თქვენ ხმა დაგიჭირდა საქართველოს მოქალაქეებმა და ცინიზმი გაჭირვებაზე არ არის პასუხი, ცინიზმი უმუშევრობაზე არ არის პასუხი, ცინიზმი და კინკლაობა იმ უამრავ უბედურებაზე, რაც ამ ქვეყანაში ხდება, არ არის პასუხი. და რაც თავარია, მე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ოპოზიციურ ლიდერს, ვინც ყინულმჭრელის ფუნქცია შეასრულა აი ამ ძიმე ორპარტიულ დაპირისპირებაში, ვინც ხელი მოაწერა და საკუთარ თავზე აიღო პასუხისგებლობა და აიძულა ამით ქართული ოცნება, ხელი მოეწერა შარლ მიშელის დოკუმენტისთვის და ასევე სხვა პოლიტიკური პარტიები, რომ შეერთებოდნენ ამის საფრებას. მადლობა სტრატეგია აღმაშენებლის გუნდს, მადლობა რესპუბლიკელებს, მადლობა ლელოს, მადლობა დამოუკიდებელ დეპუტატებს, რომლებიც შეუერთდნენ ამას, მადლობა იმ პარტიებს, რომლებიც თუნდაც იყვნენ პარლამენტში შესულები, მაგრამ სულისკვეთებით შეუერთდნენ ოპოზიციის წარმომადგენლებს, ვამბობ ამას. და ბოლოს, არ შემიძლია არ შეგახსენოთ კონკრეტული პრობლემის შესახებ, რომელსაც ორი კვირის წინ ვისაუბრე. თამარ გურასაშვილი, ია ასანიძე, ეთერ გაფრინდაშვილი, თამუნა კუპატაძე, ვერა კუპატაძე, იმედან ამ ნეფარიძე, ჯანიკო ლაბაძე, ამირან შეყილაძე, სერგო მოდებაძე, გიორგი ნეფარიძე. ეს არიან ადამიანები, რომლებიც დღეს სანამ ჩვენ აქ ცინიკურად ერთმანეთს ველაპარაკებით, შიმშილობენ. ეს არიან შუქრუთში მაცხოვრებელი ჭიათურელი ადამიანები, რომლებიც დღეს თბილისში შიმშილობენ მარტივი მოთხოვნით, რომ ზიანი, რომელიც მიაყენა ჭიათურ მარგანეცმა მათ სახლებს, აუნაზღაურდეთ შესაბამისი საექსპერტო დასკვნის შესაბამისად. ორი კვირა გავიდა და არც ერთი ნაბიჯი არ არის კონკრეტული გადადგმული. განცხადებები მოვისმინე და მინდა აღნიშნო, რომ ჭიათურის მაჟორიტარული დეპუტატი მართლა წუხს ამაზე. ესეც მინდა ვთქვა. მაგრამ ამ ყველაფერს ეშველება მაშინ, როცა ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ცენტრი იქნება ხალხი და ადამიანის პრობლემები და არა ცინიზმი და ერთმანეთისთვის დაცინვა. 20 წამი დავუმატეთ. მინდა თქვა, ჩვენი ფრაქციის, ჩვენი, ასე ვთქვა, თანამოაზრეების, ჩვენი პარტიის თავარი მიზანი იქნება ყოველთვის შეგახსენოთ, რომ საქართველოსში ცხოვრობენ მოსახლეობა, ადამიანები, რომლებსაც საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც ჭირდება ჩვენი დახმარება. და საქართველო არ არის მხოლოდ პოლიტიკური კინკლაობის ადგილი. და აღმასთან მინდა გთხოვოთ, დღეს 23 საათზე გამოფენა გვაქვს მოტანილი ჭიათურაში არსებულ მდგომარეობაზე. პირველ სართულზე მობრძანდით, თუ არ ჩადიხართ, იქ მოვიდეთ.